ყველაფერი რიგზეა. Stay down, stay down. About 5:40 this evening, reports came in of a shooting at Valley Fair Mall. This is in the South Bay, Stevens Creek Boulevard in the South Bay, right on the San Jose-Santa Clara line. Reports are there were two victims who were in the shooting who were taken to the hospital. ისევ შემოვარდით უკან. დაიძახა ვიღაცა მაქარიანო და გამოვა. What happened, do you know? The police, they're trying to figure it all out. It's shooter again? Or it's just panic? I don't know if it was just panic or what, but Police officer is there, right? Yeah, the officers are trying to figure out what to do. They just told us to stay in here until they can figure it out. Okay. What the fuck? What's going on? Not for me, maybe for ladies. I mean, there's a bunch of chairs around. Yeah, all right. Everybody okay over here? Yeah, we are good. ეხლა შავი პარასკევია და მოლში ვიყავი, სან ხოსეში ვარ კალიფორნიაში და სროლები მოხდა, ვიღაცებმა ისროლეს და ნუ ხალხი გამოიქცა, დაბნეულები, ნუ როგორც ხდება, ერთმანეთს თელავდნენ. ნუ მეც სადაც ვიყავი, ერთ სამი მაღაზიის აქეთ სათამაშო არენაა და მან შემოვარდი რამდენიმე ადამიანი აქ. ხო და ჩაკეტეს კარებები. ბიჭებმა მომუშავე ბიჭებმა ვინც არიან. და რა ვიცი, ვნახოთ, ველოდებით სიტუაციას, პოლიციას. აი ეს სიტუაცია, ეხ კარგად ვერ ვაჩვენებ კამერას. კარგად ვერ ვაჩვენებ. ნუ ჩვენ ვეცდებით ტექნიკურად აი ესე ოთახებშია ზოგი ადამიანი. Yeah, sure. So they let us know, right? Yeah, when it will be. Okay. Yeah. Thank you so much. პოლიცია უკვე აქ არისო. Get your mind off. ნუ ბავშვებიც არიან, ქალებიც არიან, ცოლებიც არიან. ზოგს გულიც წაუვიდა, ძალიან ესეთი სიტუაცია არა, ეხლა პირველად მოხვდი მეც ასეთ სიტუაციაში და ნუ მოდის მადლობა რომ მარტო ვარ და ამ წუთში ერთად არ ვარ. აქ მესმის ხალხის ბავშვებთან ერთად არიან და ძალიან ცუდები არიან. მოკლედ, კარგი, ეხლა გავთიშავ. არ ვიცი რამდენად შეიძლება ეს გაღება და რაღაც რომ გამოვალაქე და მერე ავთიშავ. ყველაფერი კარგად იქნება. ესეთი escape game-ის ოთახები არის. ხო და აქ შემოვედით. და ველოდებით, მოდის გვეტყვიან რომ ყველაფერი რიგზეა, რომ ნელა გავიდეთ მოლიდან. გვაცნობეს ეხლა რომ პოლიციამ დაიჭირა შუთერები, რომელიც ისროდა რა ისინი დაიჭირეს და მაგრამ ველოდებით მაინც ოფიცერს რომ წამოყვანოსო აქედანო. ვტოვებთ ეხლა ადგილს, გველოდებიან. ესეთი სიტუაცია არის. აქეთ დაცლილია. მიგვიწვვის ეხლა ოფიცერი წინ და ვიყვევით ხალხი, ვინც მაღაზიებში ვიყავით. ჩაკეტილები. ნუ ვეცდები დაგანახოთ სიტუაცია, ესეთი სიტუაცია გვაქვს. ყველაფერი რიგზეა. Stay down, stay down. that you are trying to meet up with, meet at the Goodyear parking lot. Once again, we need to evacuate the mall. We're evacuating the mall, but we have to do it calmly because we don't want the situation that just happened. Okay? All right, so we're gonna get those people out first. გამოაცხადა ოფიცერმა ეხლა მთელ მოლში, რომ უნდა გავიდეთ პარკინგის მხრიდან. We're going to parking side lot, right? Yeah, I mean, just follow the police officer, follow evacuation. We gotta get those people out before we get these people out. Okay. That is the mall. Hold on. ოკეი, მეორეც და გავდივართ ახლიდან. Officer saying back inside. The cops are all around us. We're good. Yeah, that way, that way. Thank Just follow you. the line. Thank you again. Okay. გამოვედით ისევ. აი იქიდანაც ხალხი მოდის. ბევრითაც ხალხია, შემორჩენილები. ნუ ეს სროლის მომენტები ვერ გადავიღე, რა თქმა უნდა. ამ დროს მთავარია, ალბათ ადამიანმა შეინარჩუნო მაქსიმალური სიმშვიდე, რაც როდესაც ცოლ-შვილთან ერთად ხარ, ან დედასთან, ან ნუ მშობლებთან, ქალებთან უფრო რა, ძალიან რთულია, რომ მარტო შენ თავზე ვერ ფიქრობ, სხვაზეც ფიქრობ. ხალხი გამორბის. გამოვედით მოლიდან. ესეთი სიტუაციაა. მადლობა ღმერთს, რომ ყველაფერი კარგად დამთავრდა. აა ვერტალიოტიდანაც თვალთვალებენ. კიბეებიდან ჩავალთ ქვევით. ყველგან პოლიციაა, გადაკეტილია მთელი მოლის ტერიტორია. ყველა მხრიდან. ანუ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, ეხლა რო პატარა რჩევა მოგცეთ ადამიანებო, ვინც ამერიკაში ცხოვრობთ პირველ რიგში, ვინც ესეთ სიტუაციაში იქნებით. კარიდან თუ შორს ხართ, გასასვლელიდან, არც კი იფიქროთ, რომ გახვიდეთ მოლიდან მაგ დროს რა, იმიტომ რომ ან ხალხი გადაგჭყლიტავთ, ან ბრმა ტყვია მოგხვდებათ რა. ჯობია სადმე შეხვიდეთ რომელიღაც მაღაზიაში და იქ დაიმალოთ. იმიტომ რომ კეტავენ რა იქ თანამშრომლები იმ მაღაზიებს და სანამ იმას ბარგაკები და იმები გაჭრიან ეხლა რომ ადამიანები ამოხოცონ, ხო, ჩაივლიან და გაცდებიან მაგ ადგილს რა. ბევრად მშვიდობიანია რომ სადმე მაღაზიაში აფაროთ თავი მოკლედ. نه اینجا بستن عزیز من اینجا رو. მთელი სანტა-კლარას პოლიცია ადგილზეა მოკლედ. როგორც იძახიან, მოსაზარდმანო თინეიჯერმა გენგმა ერთმანეთს ესროლაო რა. რა ვიცი რამდენად სიმართლეა. არც არ ვიცი რამდენი ადამიანია დაშავებული. და მოკლედ ასე მე ხა მივდივარ. აი იქით გზაზე გადავალ. იქ მიყენია მანქანა და. გავეცლები ამ ტერიტორიას. აუ, მადლობა ღმერთს, ყველაფერი კარგად დასრულდა. იმედია, არავინ არ დაშავებულა სერიოზულად მაინც და მოკლედ აბა გემშვიდობებით, მშვიდობიანი ღამე.